იცოდი? პრომეთე, იგივე ამირანი და ნიმროდი ერთი და იგივე ადამიანია. მითოლოგიური ამირანის დედა არის ქალღმერთი დალი, ხოლო მამა ჩვეულებრივი მოკვდავი მწყემსი. ანუ ამირანის დედა არ არის კავშირში მისი მეუღლის წარმომავლობასთან. სწორედ ნიმროდის ბებია, ანუ ქამის მეუღლე, ერთ-ერთი ვერსიით იყო დაწყევლილი კაინის შთამომავალი, ხოლო თვითონ ქამი კი ნოეს ვაჟი. ისევე როგორც ნიმროდი, ამირანიც იბრძვის უზენაესი ღმერთის წინააღმდეგ. ამირანს ნიმროდის მსგავსად ახასიათებს ზებუნებრივი ძალა. მასაც აქვს უკვდავებისკენ მიდრეკილება და ისიც წყარედ მარცხდება ღმერთთან. იქნებ ამირანი, იგივე ნიმროდი, არა კავკასიონის მთაზე, არამედ ბაბილონის გოდოლის კედელზე მიაჯაჭვეს და ასე დასაჯეს.